ხაშური საქართველოს გულია, ადგილი, რომელსაც ახსოვს ტაშისკრის ბრძოლა, წრომის ტაძრის მოზაიკით შემკული საკურთხეველი. ლიხს იქით და ლიხს აქეთ გზის გასაყარზე ყელმოღერებული სურამის ციხე, ქართველ მეფეთა სამყოფლის და განსასვენებლის სადარი ახალი ბანა, ქვიშხეთის ვენახებს გადმომყურე ყიფიანებისეული სასახლე. ხაშური საქართველოს გულია, სადაც ასე ძლიერად ისმის ახალგაზრდული ყიჟინა, ახალგაზრდული სიტყვა, ახალგაზრდული სუნთქვა. ხაშური ზრდის ჩემპიონებს. ხაშური საქართველოს გულია, სადაც გრდემლზე ისევ სცემენ მუროს, იჭედება რკინა, იჭედება სიტყვა, რომელიც შემდეგ დიდი მოფერებით თიხაზე გადმოდის და ქართული ორნამენტებით მშვენდება. ხაშური საქართველოს გულია. ყველაზე დიდი მოფრთხილება კი გულს სჭირდება. უდიდესი პასუხისმგებლობით ვდგავარ თქვენს გვერდით. თავდაუზოგავი შრომით, მუხრჩაუხრელად ვივლით ერთად. მხოლოდ წინ, მხოლოდ გამარჯვებებით. მე მიყვარს ხაშური. ლამაზად ჩაგვირისტებული ჰამაკებით და უგემრიელესი ნაზუქებით, შარვალდაკაპიწებული მეთევზეებით და ბაღ-ვენახებში მოფუსფუსე მოხუცებით, რომელთა იმედით და იმედად მოვდივართ.